სამნიშნულოვანია ხელოვანისთვის კონდეს თავის სივრცე, გამიმართლა ახლა თან სახლში მაგ და ძალიან კომფორტულია, იმიტომ რაღაცა ესეთი ცალკე არის ეს ოთახი, ძალიან სიმშვიდეა. ყველა რო სახლშია, მაშინაც შემიძლია შემოვიდე და თავისუფლად ვიმუშაო. რას აკეთებ რომ მეუბნებიან? Რა ვიცი, რაღაც რამდენიმე დარგს მოიცავ, ზოგი თეატრს ადარებს, ზოგი ფერწერას, ზოგი მოქანდაკეს მეძახის, რეალურად შეიძლება არც ერთი არ ვიყო. ვეძებდი რა, რა შეიძლება ყოფილიყო ხერხი ისეთი, რომელიც დამეხმარება, რომ გამოვხატო ბოლომდე 100%-ით ის, რასაც გრძნობ და დამაკმაყოფილებს და აი ეს ხერხი გამოვნახე. ფერწერაზე ვსწავლობდი, მაგრამ აი ძალიან საინტერესო მეჩვენება ეხა, რასაც ვაკეთებ იმასთან შედარებით, რომ სიბრტყეზე გამოხატო შენი თავი. ანუ ეს სხვა განზომილებაში გადავდივარ და ბევრად უფრო ჩემთვის ხელსაყრელია და მიმზიდველი და საინტერესო. პროცესიც, შედეგიც და ხანგრძლივობაც. დროში რო იწელება, სიამოვნებს. პროცესში თითქმის ყველა მომენტი მანიჭებს სიამოვნებას და მომწონს, მაგრამ აი დასრულებისკენ როცა მიდის ნამუშევარი, რაღაცა აუცილებელია, რომ ჯადოსნური მომენტი გაჩნდეს და უთხრა შენ თავს, რომ აი მორჩა, სტოპ, აი ეგა ყველა სასიამოვნო მომენტი. ჩაფიქრებული რომ ქონია ერთი ფიგურა ყოფილიყო, რაღაც აღარ დამაკმაყოფილებს, შეიძლება მეორეც მივამატო იმ კომპოზიციას და საბოლოო ვერსია, ვიზუალური ვერსია გამოდის სულ სხვა. რეალური ამბები ბოლო დროს აღარ არის ინსპირაცია. პირველ პერიოდში უფრო იყო დასაწყისში, რაღაც მინიატურულ თოჯინებს, ფიგურებს ვაკეთებდი, რომელიც არისო ესა ესკიზები დიდი ნამუშევრებისთვის, უბრალოდ იქვე იწყებოდა, იქვე თავდებოდა და იყო ძალიან სპონტანური და ძალიან ემოციური და შეიძლება რაღაც რეალური ამბავი ყოფილიყო, სიუჟეტი ყოფილიყო ან ფილმიდან ან წიგნიდან და იმის იქით აღარ მიდიოდა, თავდებოდა. ტექნიკურად არ მისწავლია, ქანდაკების კურსები არ გამივლია. აბსოლუტურად ჩემით მივედი აქამდე, უბრალოდ რომ დადგა ესეთი მომენტი, რომ ის პატარა ნამუშევარი, სადაც ვიყენებდი ქსოვილსაც, რკინასაც, მავთულსაც, თიხასაც და უამრავ სხვა რაღაც ფერადოვან დეტალებს, მინდოდა ყოფილიყო დიდი. და ტექნიკურად დავიწყე ძიება, რითი შემიძლია, როგორ შემიძლია გავაკეთო. მეუღლე მყავს მოქანდაკე, მას ვაკითხებოდი, რა ვიცი, ინტერნეტში ვეძებდი და ჩამოსხმა ვისწავლე, ყალების აღება ვისწავლე და გამოვიდა ესეთი. სურვილი იყო, რომ ის პატარა ნამუშევარი გამედიდებინა და როგორი გამოვიდოდა და გამოვიდა ძალიან ეფექტური. ქალს ვაკეთებ თუ კაცს ვაკეთებ, ვერ ვაკონკრეტებ იმ პერიოდში, ჩემს შიგნით. ანუ ბავშვია თუ მოზარდია, ვერც იმას ვერ ვაკონკრეტებ, მაინც და მაინც ვერ ვარქმევ სახელებს. და მე რო დავფიქრდი, რატო ხდება ესე, გამიზნულად არ ხდება, მაგრამ ალბათ ესეც რაღაც საშუალებაა, რომ აი ყოფიერიდან გამოყოფილი იყოს ეს პერსონაჟიც, არ იყოს თვად რეალური. გონია, რომ ამ ნამუშევრებმა უნდა დაიწყონ სიცოცხლე სივრცეში, გარკვეულ ადგილებში, როგორც დროებითმა ინსტალაციებმა. აი ქანდაკებასაც მგონია, რომ აი ესე მუდმივი სახე აღარ უნდა ქონდეს. იცვლება გარშემომყოფთა გემოვნებაც, იცვლება მოთხოვნილებებიც და ზუსტად მგონია, რომ აი ამას ვთავაზობ საზოგადოებას, რომ ეს არ არის მუდმივი ქანდაკება, ეს არის დროებითი, შეიძლება უბრალოდ განადგურდეს კიდევაც, არც ისეთი მასალა არ არის, რომ გაუძღოს ბოლომდე დროს და სულ მუდამ უნდა ვიყო ძიებაში. რაღაც ხშირად მეუბნებიან, რომ არ არის მატერიალური, რა სპირიტუალურია თითქოს ეს ნამუშევრები და ფიქრობ ხოლმე, რომ ადამიანები რაღაც ეტაპზე
ეძებენ აი ამ მატერიალური ყოფიდან ოდნავ ამაღლებულ საფეხურს, სადაც რაღაც არაჩვეულებრივს აღმოაჩენენ და მინდა რომ დავეხმარო აი ამის პოვნაში. თავარი არის სურვილი, სხვა დანარჩენი არის მეორე ხარისხოვანი. ყოველთვის გამოჩნდება ის მასალაც, შეიძლება არაფერი არ მაქვს ხოლმე, ზოგჯერ შეიძლება უბრალოდ მარტო ის მაქვს, რა ქვია, თაბაშირი, მაგრამ იმდანაც დიდი მაქვს სურვილი, რომ რაღაცა გავაკეთო, რომ მართლა გამოდის. ანუ ყოველფერი საიდანღაც ჩდება. თავარია შინაგან ხმას მოусმინა და მიყვე მას და აუცილებლად ყოველფერი გამოვა.